დემოკრატიული მოძრაობის გენერალური მდივნის ვახტანგ ყოლბაიას განცხადებით ხელისუფლებამ დევნილები მოატყუა. მისი თქმით, ხელისუფლების მიერ ზარზე იმით გაპიარებული დევნილთა განსახლების სტრატეგია, რომელიც 2010 წელს დევნილების საკუთრებაში კოლექტიური ცენტრების რეაბილიტაციის დასრულებას და დევნილთათვის საკუთრებაში მათ გადაცემას ითვალისწინებდა, მხოლოდ განცხადება დარჩა. ყოლბაიას განმარტებით სახელმწიფოს აქვს კანონით ნაკისრი ვალდებულება დროებით საცხოვრებლით უზრუნველყოს დევნილი მოსახლეობა. ხელისუფლების მიერ ზარზე იმით გაპიარებული დევნილთა განსახლების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად 2010 წელს დევნილების საკუთრებაში კოლექტიური ცენტრების რეაბილიტაციის დასრულებას და დევნილთათვის საკუთრებაში მათ გადაცემას ითვალისწინებდა, მხოლოდ განცხადებად დარჩა. სულ რამოდენიმე დღის წინ კომპაქტური ჩასახლების 11 ობიექტში დევნილებს ხელისუფლება საცხოვრებელი ფართის ორ კვირაში დაცლის კატეგორიული მოთხოვნის საკითხი დაუსვა.